მოგესალმები მეგობრებო შენობრივ ტექნომას. ამ ვიდეოში გაგაცნობთ მიმდინარე თვის ყველაზე საინტერესო ტექნოლოგიურ სიახლეებს და პირველი მათგანი დაკავშირებულია Apple-თან. Apple-მა თავიანთ საიტზე განათავსეს ინფორმაცია, რომ iPhone-ების გამოყენება არ არის რეკომენდირებული ისეთ ტრანსპორტზე, როგორიც არის მოტოციკლი, მოპედი ან თუნდაც ავტოველოსიპედი, იმიტომ რომ შეიძლება მწყობრიდან გამოვიდეს კამერის ოპტიკური სტაბილიზაცია და ავტოფოკუსი და თუ ავტოფოკუსი და ოპტიკური სტაბილიზაცია მწყობრიდან გამოვა, ჩათვალე კამერა შესაძლებელი გახდეს, იმიტომ რომ ფოტოების გადაღების ხარისხი არ იქნება საერთოდ არანაირი. Ну, ამის მიზეზი არის ის, რომ კომპონენტები, რომლებიც ამ ყველაფერზე არის პასუხისმგებელი, არ არის გათვლილი იმ ტიპის ვიბრაციებზე, რომელიც გამოიყოფა ზემოხსენებული ტრანსპორტით მოძრაობის წას. Და თუ მაინც და მაინც თავზევი ძალა არ არის და უნდა გამოიყენო შენი iPhone-ი, მაგალითად ნავიგატორად, მოტოთი ან ველოსიპედით კოსკოსისას, Apple-ის რეკომენდაცია არის გამოიყენო მათი დამჭერი, რომელსაც აქვს ამორტიზატორი, რომ ამორტიზატორმა აიღოს თავის თავზე ხევები, ვიბრაციები და iPhone-ის კამერა დარჩეს ჯამრთელი. არ ვიცი, Apple-ი რატო არ ამბობდა ამ ყველაფერზე აქამდე, იმიტომ რომ როგორც ირკვევა, პრობლემა არის აქტუალური iPhone 6 Plus-ი, 6S Plus-ი და მათ შემდეგ გამოსული აბსოლუტურად ყველა მოდელისთვის. მაგრამ მე შემიძლია მოცე რეკომენდაცია პირადი, რომ თუ სოფლის საზრმახ მიჯაჭჭანებ, ან მაგალითად სახლში შეამჩნიეთ თუნდაც ერთბალიანი მიწისძვრა, აცრობა დაიღე შენი iPhone-ი მაგნის ტორპედო იქნება თუ მაგიდიდან, იმიტომ რომ მაინც ვიბრაციაა და რა იცი რა ხდება, ანუ კამერაზე და Samsung-ს აქვს smartphone-ები, რომლებიც SE იშლება. აქვს smartphone-ები, რომლებიც SE იშლება, მაგრამ Samsung-ი ამაზე არ გაჩერდა და წარმოადგინა ახალი პროტოტიპი, რომელიც აი SE იშლება. თუ ესეთი დამდგმელი გააგზავნა Samsung-მა, ალბათ რაღაც SE-საც ნახავთ მალე. შეუძლებელია წინასწარ იმის თქმა, თუ როგორ იქნება პრაქტიკაში ეს smartphone-ი, მაგრამ პირადად მე შემიძლია დაზუსტებული ვთქვა, რომ როგორც ყოველთვის Samsung-ი არ დაიშურებს თანხებს მარკეტინგში, ქართულ ბლოგერებსაც კი, უბრალოდ თანხებს მიაყრეს იმისთვის, რომ მათ გააკეთონ მოსყიდული განხილვები ფსევდო ახლობები, რომლებიც რეალურად იქნება ამ smartphone-ების რეკლამა და მოწოდება ყიდვისკენ. მე კი, როგორც ამჯერზე, უფასოდაც კი არ მომცემენ ამ smartphone-ს გასახილო და განხილვა უფასოდ და არა smartphone-ი, რომელიც იქნებოდა მიუკერძოებელი. რატო ხდება ესე და რატო მოხდება კიდევ უეჭველი საომალოდ, ამის დასნობის გაკეთება შემდეგ მომენტია. ტექნოლოგიები დაინტერესებული ადამიანები მთელი სამყაროდან დიდი ხანია ველოდებს ინტერესი Google-ის მეექვსე თაობის smartphone-ებს, სახელწოდებით Google Pixel 6 და 6 XL. გამომდინარე იქედან, რომ ამ smartphone-ებში იქნება რაღაც ახალი და საინტერესო, როგორც არის chipset-ი, სახელწოდებით Google Tensor 5 ნანომეტრიან პროცესორზე და ფაქტიურად ამ ახალ chipset-ზე ეს იყო სრული ინფორმაცია, რაც ჰქონდა, მაგრამ ცოტა ხნის წინ რაღაც ინფორმაციებმა გაჟონა, რომელზეც დაკმობითაც შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ამ ჩიპსეტში არსებული პროცესორი იქნება ბაზარზე არსებული ყველაზე მძლავრი. Ну, თუ რა თქმა უნდა, Google-მა ძალიან დააყოვნა smartphone-ის გამოშვება და იმდენი ხანი უკვე ახალი თაობის Snapdragon-ები, Exynos-ები, Kirin-ები და MediaTek-ები არ გამოვიდა. ეს ყველაფერი იმის ხარჯზე, რომ კონკურენტებისგან განსხვავებით, ამ smartphone-ში იქნება ორი ბირთვი არქიტექტურაზე X1, ხოლო კონკურენტებში არის ესეთი ბირთვი, ну, მხოლოდ 1 და ეს ბირთვი არის ყველაზე მძლავრი. ბირთვი ნადირი. ხოლო რაც შეეხება გრაფიკულ ამაჩქარებელს, ვიდეო ჩიპს, როგორც ინსაიდერები ამბობენ, რომელსაც პირადად მე ვენდობი, ეს იქნება Mali G78. სხვა ინფორმაცია ამაზე არ გვაქვს. Mali G78 გვხვდება როგორც Exynos-ში, ფლაგმანურებში, ასევე Kirin-ებშიც. რაც შეეხება Exynos-ებში, მან გვაქვს 14 ბირთვიანი Mali G78, რომელიც უფრო სუსტია, ვიდრე Adreno 660, რომელიც გამოიყენება Snapdragon-ის ფლაგმანურ ჩიპსეტში 828-ში. ხოლო რაც შეეხება Kirin-ებში გამოყენებულ Mali G78, ეს არის 24 ბირთვიანი Mali G78, რომელიც უკვე უფრო მძლავრია, ვიდრე Snapdragon-ებში გამოყენებული Adreno 660. საინტერესოა, როგორი მახასიათებლების G78 იქნება Pixel 6-ში, რა სამუშაოს ხშირეზე, რამდენი ბირთვი და ასე შემდეგ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ Google იმედებს არ გაგვიწროებს. ბოლო დროს მსოფლიოში არსებული არც ისე სასიამოვნო სიტუაციის მიუხედავად, ტექნოლოგიური პროგრესი არ ჩერდება და ველოდები შემდეგი სტაბილობის მობილურ ჩიპსეტებს, როგორიც არის MediaTek-ი და Snapdragon-ი. ჩემი აზრით, რაც უდავოა და 100%-იანი, ორივე ჩიპსეტი იქნება 4 ნანომეტრიან ტექ პროცესზე და უკვე გადავდივართ იმაზე, რაც თლადას 100%-იანი არ არის, მაგრამ მე პირადად მჯერა და რასაც ინსაიდერები ამბობენ. ანუ ძალური ბირთვები ამ ჩიპსეტებში იქნება უკვე სახელწოდებით X2 ახალ არქიტექტურაზე, ARM-V9 და იქნებიან 17% უფრო მძლავრი ვიდრე წინათაობის X1 ბირთვები. და ჯამში, ნუ ჩიპსეტი იქნება 10% უფრო ენერგოეფექტური ვიდრე
წინათაობის ჩიფსეტები. მაგრამ ყველაზე საინტერესო რაც არის, რა ხდება ახლა, ყველამ ვიცით, ხო, ალბათ რომ ფლაგმანურ სეგმენტში რეალურად მედიატეკი არ იყო და ვერ იყო სნაპდრაგონის კონკურენტი, მაგრამ ინსაიდერების თქმით ეს სიტუაცია რადიკალურად იცვლება და იცვლება როგორ. ამ ჩიფსეტებში, Snapdragon 888-ში და Mediatek Dimensity 2000-ში გამოყენებული იქნება ერთი და იგივე არქიტექტურის ბირთვები, მაგრამ შესაძლოა, რომ Mediatek-ის შემთხვევაში ამ ბირთვების სამუშაო სიხშირე იქნება უფრო მაღალი. ესე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, Mediatek იქნება უფრო მძლავრი, მაგრამ, ну, შესაძლოა არც იქნეს რა, მაგრამ იმას არავინ არ ამბობს, რომ Mediatek-ის შემთხვევაში ეს სიხშირე იქნება უფრო დაბალი. ანუ, რო შევაჯამოთ მარტივად, რომ ვთქვათ, Mediatek-ის პროცესორი იქნება უფრო მძლავრი, ან იგივე სიმძლავრე, როგორც Snapdragon-ის და რაც შეეხება გრაფიკულ მხარეს, გრაფიკულ პროცესორზე ინსაიდერები ამბობენ, რომ Mediatek-ს ექნება უფრო მძლავრი, ანუ გრაფიკული ჩიპი ვიდრე Snapdragon-ის. და პირადად მე ამ ყველაფრის ჯერა, იმიტომ რომ ობიექტურად ყოველთვის ამ Snapdragon-ს ჰქონდა Adreno და Mediatek-ს Mali და დღეს Mali დავი რეალურად უფრო მძლავრია ვიდრე Snapdragon-ი და ასე რომ შემდეგ თაობაშიც რომ ესე მოხდეს, მე პირადად არ გამიკვირდება და კარგი და სასიამოვნო მომენტი ის არის, რომ Mediatek-ი ყოველთვის იყო იაფი და პროგნოზიც ესეთი გვაქვს, რომ Mediatek-ი იქნება უფრო იაფი ვიდრე Snapdragon-ი. არადა უფრო მძლავრი იქნება როგორც პროცესორის მხრივ, ასევე ვიდეო ჩიპის მხრივ. და ეს ყველაფერი თუ ესე მოხდა, მართლა ძალიან კარგია, იმიტომ რომ რო იაფად შეძლებთ უკეთესი რაღაცის ყიდვას, თან მოუწევს Snapdragon-საც ფასების შემცირება და მოკლედ რა გლეხი ხალხი გავიხარეთ. გამოვიდა ახალი smartphone-ის სახელწოდებით, ნუ ქართული სახელწოდებით, გვალი ტელეფონი 2.0. 2.0, იმიტომ რომ ამ smartphone-ს თუ რაღაცას ყავდა წინამორბედი, რომელიც ფორმით იყო მრგვალი, მაგრამ ეკრანი ჰქონდა 4.5-ი და ალბათ ჯობდა ესე დაეტოვებინათ, იმიტომ რომ კონტენტი, რომელსაც აღვიქვამთ, არის 4.5-ი. ფოტო იქნება ეს, ვიდეო თუ რა ვიცი, მე რაღაცა გიფი, ყველაფერი არის 4.5-ი და თუ მაგ ეკრანზე გასნი, ზემოთ, ქვემოთ, მარჯვნივ მარცხნივ დარჩება აი ესეთი ფორმის შავი ადგილები, ანუ ნახევარ ოვალები. გაუგებარია რა დანიშნულება აქვს ამ smartphone-ს, ანუ კონტენტის აღქმა მანდიდან ხო ფაქტია, არ იქნება სასიამოვნო. ჩიბეში კარგად ვერ ჩაიდებ თავის ფორმიდან გამომდინარე. თან ძალიან დიდია და არც კონსტრუქცია არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ სამაჯურები მიამაგრო და ხელზე საათივით გაიკეთო. არ ვიცი, მაგრამ მეორე მხრივ ამ smartphone-ს აქვს ერთი კარგი რაღაცა, მისი კორპუსი დამზადებულია გადამუშავებული სიმინდისგან თუ რაღაც ესეთისგან და მოკლედ თუ სნობი ხარ და გინდა ვიღაცასთან შენიაზრდა ჩოპი დაიწერო რომ გარემოზე ზრუნა, ნუ ამ smartphone-ში გადაიხდი რა $1000-ს და კაი ტიპი გამოჩნდები რა. წარმატებები ამის გამოჩენასაც ამის ყიდულსაც არავის არ განუკითხავს, დღეისთვის სულ ეს იყო ჩვენი ერთმანეთს ახალი თემით მომავალ ვიდეოში შევხვდებით.